აი თავისუფალი კომისიის წევრები ამზადდებით? მე? დიახ. თქვენ ზიარის ამზადდებოდი ჩვენი ძესთან? მე გენოკოლოგთან ვიღავ კეთილი იმას. გენოკოლოგთან ზია ჩვენი ძესთან ამზადდებოდით ხალბატონო? ხელ ამზადდებით კომისიის თავისუფალი წევრი? ყველა ექიმთან ამზადდებოდით? Უკაცრავად, ვისთან მიგვაქვს ვერბეთყვით? Ჩოტა გვიან გამომდინარე და ახლა დორსა თავისუფალ წევრებს ტრენინგებს მაინტერესებს.
უკაცრავად რა. ვიღაცამ შეშმო. ნახეთ რომ გამოხვედით თქვენ უკანაკანიდან ჩაჯექით ტაქსში და წამოხვედით. უბრალოდ მაინტერესებს რა უფლებით უტარებთ ტრენინგებს. არა, მაგრამ უკაცრავად, ბოდიშ გიხდით არა. უკაცრავად, რატომ ეკაჩავებით? არ გიკაჩავებ, და მაინტერესებს და მიყავთ კითხვას. არა, მაგრამ უკაცრავად გეშლება. ჩვენ თვითონ ვიყავთ, მე პირადად ვიყავი იქ და ნახე როგორ უტარდება ტრენინგი თავისუფალ წევრებს. აა, ვერაფერს ვერ გეკითხავთ ამასთან დაკავშირებით. თქვენ უარყოფთ ინფორმაციას, რომ იქ იყავით და ატარებდით ტრენინგებს? ტრენინგს არ ვატარებდი. აბა, რასთან დაკავშირებით იყავით იქ? ეს თუ ჩემ პირადი ინფორმაცია და თუ გინდა საჯარიაში ამიღე და ნახავ ვერადო ვიყავ მე. დედაჩემი ქონების ფორმა არის, იქ ქონება აქვს და აი მას დარაჯხო რომ ის კარია, ეკა ეჭედა იმით რა ქვია, პარდონი და იმით და გაელამაზები იქ ნაგავიღო შეყრები.